იგივე დასახელების გაერთიანება დღეს კახეთში ჩვენს გადამღებ ჯგუფს ეწაედებოდა. ისინი დღეს ლურჯანიდან თეალა ვერდაშვილის ჩართვის დროს მეცხრე არხის პირდაპირ ეთერშიც მოხვდნენ. ქუთაისში კი იგივე წარმოშობის ჯგუფის წევრები ქართული ოცნების აქტივისტებს ფიზიკურ შეურაცხყოფაში ადანაშაულებენ. მედია ჯგუფის ერთ-ერთი წარმომადგენელი ზაზა ქობალია ამტკიცებს, რომ მას კოალიციის წევრებმა სიტყვიერი და ფიზიკური შეურაცხყოფა მაშინ მიაყენეს, როდესაც გუბაზ სანიკიძე ქუთაისში საკუთარ ამომრჩეველს ხვდებოდა. შეხვედრა 5 საათზე გაიმართა, თუმცა მედია ჯგუფის წევრი ზაზა ქობალია სამედიცინო ცენტრში ღამის პირველ საათზე გადაიყვანეს. ექიმების განცხადებით მას გარეგანი დაზიანებები არ აღენიშნება. მედია ჯგუფის ჟურნალისტები ირწმუნებიან, რომ მომხდარი შესახებ მათ სამართალდამცველებს გუშინ აცნობეს, თუმცა ინფორმაცია ნაცემი ჟურნალისტის შესახებ სამართალდამცველებმა სამედიცინო ცენტრიდან მხოლოდ ტელეკომპანია მეცხრე არხის გადამღები ჯგუფის მისვლის შემდეგ მიიღეს. როცა ბატონი გუბაზი წამობრძანდა ზესტაფონიდან ქუთაისში, მოსახლეობასთან შეხვედრა ქონდა, მე როგორც ვიცი, ბალახვანში იქ მივიდა ჩვენი მედია ჯგუფის ერთ ჯგუფი, სადაც იყოფებოდა ბატონი ზაზა ქობალიაც, დააფიქსირებდა, ანუ ოპერატორი იყო, იღებდა ამ კონკრეტულ ფაქტებს და მაშინ ამ დროს ქართული ოცნების აქტივისტებმა ლიდერების მითითებით მიაყენეს ფიზიკური და სიტყვიერი შეურაცხყოფა. რამდენადა ჩემთვის ცნობილი არის და მეც ვესწრებოდი ამ შეკვეთას, არავითარ ინციდენტს გუბაზ სანიკიძესა და მედია ჯგუფის წევრებს შორის არ მომხდარა. ზაზა ქობალია შემოვიდა 21-ში 00 საათზე და 10 წუთზე. შემოსულია ჩივილებით, გულის არეში ტკივილით, თავბრუსხვევა თავის ტკივილებით. წევრს კარდიოლოგიურ განყოფილებაში უტარდება მკურნალობა და არის მეთვალყურეობის ქვეშ. დაზიანებით, გარეგანი დათვალიერებით არაფერი არ ეტყობა.